მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე გაჩვენებთ როგორ მივიღე 10x-ი ეთერიუმში, ერთი წლის მანძილზე, ერთი წელიც არ გასულა. მოდი, გავხსნი გრაფიკსაც და აი პაიერი, მეგობრებო, ყველას გეცნობათ ალბათ ეს საფულე, პაიერზე ვიყიდე. აი ამდენი ეთერიუმი 1 წლის წინ, არც კიდე 1 წელიც არ გასულა, 29 მაისი იყო. და როგორც ხედავთ, მაშინ მივიცი ამას 32 რუბლი. 32 რუბლი დღევანდელი კურსით რამდენი უნდა იყოს? დაახლოებით 1.5 არის, მეგობრებო. დაახლოებით 1.5 არის. ბევრი რომ აღარ ვიანგარიშოთ, აი მაშინ რო ვიყიდე რამდენი ეთერიუმი, მის შემდეგ ფასი ძალიან გაიზარდა და მოდი ეხლა ვნახოთ რა არის მაშინდელი ჩადებული 1.5 ეთერიუმში. როგორც ხედავთ, 15 ლარი და 13 თეთრი. 10x-ი მივიღე მეგობრებო. არაფერი არ გამკეთებია, სულ არ მახსოვდა თუ მქონდა ჩადებული ეთერიუმში. ეხლა კი ეთერიუმის გრაფიკი ვნახოთ მეგობრებო ამ დროისთვის. როცა ეს ვიყიდე. ნახოთ. ეხლა 2000 დოლარზე მეტი არის მეგობრებო ეთერიუმი. აი, როგორც ხედავთ, 2200 დოლარი თითქმის. და ნახოთ ეხლა თითქმის 1 წლის წინ რა არის და 11 თვის წინ. მაის. აი 192. ანუ 200 დოლარად ვიყიდე დაახლოებით. რომ გავყოთ ეს 10-ზე 200 დოლარი გამოდის, ხო? აი როგორც ხედავთ, თქვენ თვითონ ხედავთ აგერ, 200 დოლარად ვიყიდე დაახლოებით და ეხლა ეთერიუმი ღირს 2000 დოლარი. მოკლედ ასე მარტივად მივიღე მეგობრებო 10x-ი. ამას ჯერ არ გამოვიტანო, იმიტომ რომ რა იყო, მას შეძებული 1.5 იყო მას შეძებული და ეს უკვე 15 ლარი მაქვს ერთ წელიწადში. დაველოდე მეგობრებო, იმიტომ რომ ეთერიუმიც გაიზრდება ჩემი აზრით ფასში როგორც ბიტკოინი ისევე. ისე ძალიან არ გაიზრდება შეიძლება როგორც ბიტკოინი, მაგრამ აუცილებლად გაიზრდება ფასში. კიდევ და კიდევ, იმიტომ რომ ეხლა ახალი ციკლი დაიწყება ჩემი აზრით ეთერიუმზე, იმიტომ რომ წინა ციკლი 1400 დოლარზე იყო, მგონი თუ 1500 დოლარზე, თუ ზუსტად მახსოვს, არ ვიცი ზუსტად რომ გითხრათ, მოდი ნახოთ, გადავამოწმოთ მაინც რამდენზე არის. ხო, რა დაახლოებით მასე იქნებოდა, იმიტომ რომ ეს არაჩვენებს ახლა კარგად და დაახლოებით ასე იქნებოდა. ხო და მოკლედ მეგობრებო, ახალი ციკლი არის ახლა ეთერიუმზე და ჯერჯერობით ის პოტენცია აქვს ჩემი აზრით და ეს იყო სულ მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა უბრალოდ. მთავარი მეგობრებო, რა არის აქ კრიპტოვალუტაში, ხო, სიტყვაზე, თუმდაც ნებისმიერ სხვა რამეში, ინვესტიციაში, მოკლედ რა ვთქვა, ინვესტიციაში მეგობრებო, მთავარი არის ჩავდეთ ფული და დაგვავიწყდა, ხო? ასე უნდა გავაკეთოთ, რომ ჩავდეთ ფული და დაგვავიწყდა. ჩავდეთ ფული და აღარ გვაქვს სიტყვაზე ეს ფული, როგორც სიტყვაზე ყოველდღიურ რამეში ხოხმაროთ ფულს, სიტყვაზე ზოგი სიგარეთდება, ზოგი, რავი, სვავს, შეიძლება არ სვავს ბევრი, მაგრამ ხანდახან მსვავს. ხანდახან ყველა სვავს თითქმის, ამაში დარწმუნება არავის არ ჭირდება, იმიტომ რომ ხანდახან ყველა სვავს ხოლმე. მოკლედ მეგობრებო, ანუ ვითომ ეს ფული რაც ინვესტიციებში უნდა ჩადოთ, დახარჯეთ სხვა რაღაცაში და აღარ მიეკაროთ ამ ფულს, ინვესტიციის ფულს, რაც ინვესტიციაში გაქვთ ჩადებული. უბრალოდ ეს არის ასე ვთქვათ მოგების ფორმულა, მაგრამ მეც გავიტანე ხოლმე MyCoins-დან, რა თქმა უნდა, ფული. მეც ადამიანი ვარ და ხანდახან მეც გამაქვს ხოლმე და მეც ვერ ვითფენ, მაგრამ როგორც ხედავთ, მოთფენა ყველაზე მთავარი არის ინვესტიციაში. აი როგორც ხედავთ, ეხლა ბიტკოინი კი არ და ეთერიუმი ასე ღირს 2000 დოლარზე მეტი ღირს და მაშინ როცა ვიყიდე, დაახლოებით იქნებოდა 200 დოლარი. ერთი წლის წინ, არც კიდე ერთი წელიც არ გასულა და მივიღე 10x-ი. ეხლა ეთერიუმის გადარიცხვა შემიძლია, მე მგონი სად. სად შემიძლია ეხლა ზუსტად აღარ მახსოვს, იმიტომ რომ სულ აღარ მახსოვდა აქ რა მქონდა, როდის მქონდა, ბოლოს როლი შევედი. არაფერი არ მახსოვდა, უბრალოდ დღეს არა და გუშინ შევედი და დღეს ვიდეო ჩავიწერე უკვე. სად არის ეხლა ეს ეთერიუმი? აგერ არის ეთერიუმი. ეხლა გატანა შემიძლია სად? ვიბერიძე პროცესში არა.
ხო? ადრესი. აჰა, ანუ ეთერიუმის ადრესი მე მგონი შემიძლია შეიძლება აქ მივიღო კრიპტოვალუტა და გამოვიცხო მაიკოინსზე, მაგრამ ჯერ არ მჭირდება, მაგრამ ჯერ იყოს არაფერს არ მიშლის, მაშინ დაი ჩადებული დანახევარი არაფერი არ არის ჩემთვის. უბრალოდ დამავიწყდა რომ არ მქონდა ჩადებული ასე მეგონა და არც მახსოვდა არაფერი და უბრალოდ ახლა მივიღებ 10x. ასე მარტივად მეგობრებო, არაფერში მივიღებ 10x. სიტყვაზებს სინჯო კრიპტოს მოთხოვნა აქ უნდა იყოს. აქვე სერვისები კრიპტოს კაზავნა მოთხოვნას უნდა მივცეთ. სად არის ეთერიუმი? ვისგან და აი ეთერიუმი ვისგან? რაოდენობა ადრესი. მოკლედ ეთერიუმ მისამართი, აი ეგერ არის მისამართი. კოპირობად მივცემთ და ჩავსვამთ აქ. და მოკლედ ამას მივიყვებით მე და ჩემი აზრით შეიძლება გადავითქვა ჩავპირდა. პროცენტულობა რა იქნება? ცოტა პროცენტები იქნება მგონი, მაგრამ ამას ჯერ არ მინდა რომ გადავითქვა, მეგობრებო, იყოს აქ. მოკლედ იყოს. გადავითქვა ჩავპირდა, შემიძლია მეგობრებო MyCoins-ზე და ჩვენ შემიძლია MyCoins-ზე გავანავო მე. მოკლედ მეგობრებო, დღეს ამაზე დაგემშვიდობებით და მივხვდით ალბათ რაც უნდა მეთქვა, უბრალოდ იყიდეთ და ვსიო და გავიწყდეთ რომ თქვენ ეს იყიდეთ და მეთო მაგარ გაქვთ. ვსიო. ორჩა და მოგების ფორმულაც ეს არის აუცილებლად წლების მანძილზე აუცილებლად გააკეთებს თავისას, კიდა ეთერიუმი, კიდა ბიტკოინი, რაც კიდა ისე იყიდეთ. მოკლედ მეგობრებო, დღეს ამაზე დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და აუცილებლად გამოიწერეთ არხით, მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ და ნახვამდის მეგობრებო.